Europas ara rusul canons, am სახელწოდებით დღეს 18 საათზე თავისუფლების მარში გაიმართება. Მარში რესპუბლიკის მოედნიდან დაიწყება და პარლამენტთან დასრულდება. Აქციის ორგანიზატორია სამოქალაქო ორგანიზაციების საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო, სამართლიანი არჩევნები და სამოქალაქო საზოგადოების ფონდი. Მათი შეფასებით 9 აპრილის სისხლიანმა ისტორიულმა მოვლენებმა განსაზღვრა საქართველოს დამოუკიდებლობა და მნიშვნელოვანი ამ დანატოვარის შესანარჩუნებლად ხელისუფლებისთვის ხელის შეშლა იმ პროცესებში, რაც საქართველოში Putinis interesebis damqarebas da rusuli kanonis miqebas emsakhureba. 9 aprili aris sakartvelos istoriashi erti mkhriv didi tragediis da meore mkhriv didi gamarjvebis dghe. Tragediis imitom rom chveni udanashaulume khalakheebi sheetsiren ertat dgomis dros Rusetis imperias sakartvelos parlamentis tsin sadats ეს ორი მნიშვნელოვანი თარიღი შედგა, სწორედ თავისუფალი ადამიანები მოიყრიან თავს და პარლამენტის წინ არ უნდა იყოს ადგილი იმ ადამიანების, რომლებიც 99 წლის 9 აპრილს არა ხალხის მხარეს იდგნენ, არამედ კომუნისტურ პარტიას ემსახურებოდნენ. ასეთები დღესაც პარლამენტში არიან, ქართულ ცნებას წარმოადგენენ. დღეს 6 საათზე იქნება მარში, რომლის მიზანიც არის ორი. პირველი პატივის მიგება იმ დაღუპული გმირების მიმართ, რომლებმაც საკუთარი სიცოცხლის ფასად დაიცვეს საქართველოს თავისუფლება და ეს ეროვნული იდეა შექმნეს და სისხლით განამტკიცეს. Და მეორე იმის ჩვენება, რომ ქართული საზოგადოება ერთგულია მაშინდელი სულისკვეთების და იცავს, დაიცავს და ყოველთვის დაიცავს თავისუფლება საქართველოში რუსული აგრესიის წინააღმდეგ. 95 წელი გავიდა, რაც მაშემდეგ, რაც რუსეთმა დაარბია მშვიდობიანი აქცია საქართველოში, ახალგაზრდები, რომლებიც იბრძოდნენ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის. დღესაც ჩვენ იმ მოცემულობაში ვართ, როდესაც ჩვენი დღევანდელი მთავრობა იღებს რუსულ კანონებს, ცდილობს, რომ რუსული ტიპის მართლობა იყოს საქართველოში. Რა თქმა უნდა, ამ დროს ჩვენ ჩვენი ხმა უნდა გავაგონოთ მთავრობასაც და მთელ მსოფლიოსაც, რომ საქართველოში რუსეთი არ ზოს არ იქნება, ჩვენ ვიბრძოლებთ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის.